მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროსახის სტუმრებო, ტაროსახის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროსახზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროსაჯარო გაშლა. რასაც უკარს გიმზადებთ სამყარო. აი ასეთ თემაზე იქნება ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა. თქვენთვის გაიშლება ლენორმანი. რასაც უკარს გიმზადებთ სამყარო. რა მოიჩქარის თქვენკენ? აბა ნახოთ. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. პირველი ვარიანტი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენი ყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. აბა ნახოთ. თქვენი ოცნებები, თქვენი რწმენა, რომ ყველაფერი კარგად იქნება, ეს ძალიან კარგია. რა თქმა უნდა, ასეთი რწმენით უნდა ვიყოთ. ისევ ეს ჯობია, ვიდრე ცუდი ფიქრებით, ცუდ ფიქრებში ჩავიძიროთ, ხო? თქვენი ფიქრები, თქვენი ოცნება, ჩანს აქ. ვნახოთ, რა მოიჩქარის. აი, მოიჩქარის კიდევაც თქვენკენ ეს. ცხრიანი თასები, რაღაც ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი პერიოდი, რაღაცა სიახლე. მოიჩქარის დიდი სისრაფით, ეს შეიძლება იყოს დაკავშირებული პიროვნებასთან, შეიძლება იყოს დაკავშირებული დაოჯახებასთან, შეიძლება იყოს დაკავშირებული უძრავი ქონების ყიდვასთან. აბა ნახოთ. მოდით განვიხილოთ როგორც პირადი ურთიერთობა, აბა თქვენი გრძნობები ამ ადამიანის მიმართ, ნახოთ აბა. თქვენი სივრცე უნდა გაასუფთავოთ ჯერ რაღაცა ნეგატივისაგან აუცილებლად იმისათვის, რომ შემოვიდეს აი ესეთი ძალიან ძალიან პოზიტიური, ძალიან ძალიან კარგი ამბავი. თქვენი სივრცე არის გასასუფთავებელი. როგორ მოახდინოთ ეს? სანთლის დაანთებით, მედიტაციებით, ლოცვით. გესმით? ლოცვით. და აგრეთვე სწორი მიდგომებით, რაღაც კონკრეტული სიტუაციების მიმართ. სწორი, პოზიტიური მიდგომებით. არავითარი დეპრესია, არავითარი ნერვიულობა. ნახოთ აბა, კიდევ რა მოიჩქარის თქვენკენ? ნახეთ, რა მოიჩქარის თქვენკენ? შეხედეთ. ეს არის ბედნიერების არკანი, ეს არის კვერთხების ტუზი. კვერთხების ტუზი და შვიდიანი. შვიდიანი, ეს არის სრულყოფილების, პიროვნული სრულყოფილების არკანი, პიროვნული სრულყოფილება. შემდეგ თქვენ როგორ გრძნობთ ამ სიტუაციაში? ნუ სასწაული ინფორმაცია მოდის პირველი ვარიანტისთვის. აქ ჩანს დაოჯახება. თქვენ დაოჯახდებით. მოიჩქარის ეს ინფორმაცია თქვენთვის, ვინც ახლა მისმენთ. აქ ჩანს ათიანის თასები, ეს არის დაოჯახება. ჩაფიქრებული კონკრეტული პიროვნება უკვე გიყურებთ თქვენ, ამორჩეული ყავხართ მას როგორც მეორე ნახევარი. და ის ელოდება შესაბამის მომენტს, რომ ეს გახაროთ. ვნახოთ თქვენი ერთადყოფნა. თქვენი ერთადყოფნა. თქვენი ერთადყოფნა, სასაული არგანები ამოდის, ბედნიერება. აქ ჩანს ოთხიანის არგანი, ეს არის სტაბილურობა, გაწონასწორებულობა, ჰარმონიზაცია. მზის სხივები ანათებენ თქვენს ცხოვრებას, სამყაროს თანადგომა. რა წყალქვეშა დინებები ჩანს? აბა ვნახოთ, უარყოფითი ენერგიების სახით. აბა ვნახოთ. წყალქვეშა დინებები არ ნამდვილად. წყალქვეშა დინებები კი არა და თქვენს ხელთ არის ბედნიერების გასაღები. ნახეთ, ქვიანი რვიანი, რვი მონეტების რვიანი ჩანს აქ. თქვენი მონდომება. თქვენი მონდომება ამ სიტუაციაში და ნახეთ, ხელში იჭერთ აი ამ თვირფას გასაღებს, რომელზედაც ბედნიერების აი კალცოა, საქორწილო კალცო მობმული. ვიღაცა მოკლედ დაოჯახდება ძალიან მალე. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. არ პრინციპში უკვე გამორჩა კიდევაც დაოჯახების პერსპექტივა, ერთი წამით კარგად ავჩე ხო? თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. ნახოთ. ой, ორი არგანი ამოვიდა. ორი არგანი ამოვიდა და ორივე არის ძალიან კარგი, ბედნიერების მომასავებელი.
სულ აწითლებულია ეს თქვენი გაშლა, ახლა ვისაც ეს ეხება, ეს სიტუაცია. უბრალოდ ერთადერთი, აი ეს ნეგატივი ამოვიდა, იმიტომ რომ ეს სივრცე თქვენი უნდა გაწმინდოთ რაღაცა ნეგატიური ენერგიებისგან. ისეთ რა არის, ვინც გაბეზრებთ თავს, ვისაც გინდათ რომ მაგალითად დაშორდეთ, მოიშორეთ, ხო? მოიშორეთ ეს აბეზარი ადამიანები და დაიწყეთ სუფთაფურცლიდან ცხოვრება, იმიტომ რომ თქვენკენ მოიჩქარის ძალიან ძალიან კარგი ბედნიერება. ეხლა მე მაინტერესებს, მოდით უცბად ესე კარიერა ბიზნესედაც გავშალოთ, რა მოიჩქარის თქვენკენ კარიერა ბიზნესის მიმართულებით. აბა ვნახოთ კარიერა ბიზნესის მიმართულებით, ამას ავიღებ, იმიტომ რომ ეს არის პირადი საკითხების სქემა. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, როგორი იქნება თქვენთვის? რა მოიჩქარის კარიერა, ბიზნეს, ფინანსების მიმართულებით? აბა ვნახოთ. რაღაც ახალი უნდა შეიტანოთ, ახალი ცვლილებები უნდა შეიტანოთ თქვენს კარიერაში, თქვენს საქმიანობაში. არ არის გამორიცხული, რომ სამსახური შეიცვალოთ. არ არის გამორიცხული. აი ნახეთ, მონეტების პენტაკლების ცხრიანი, ათიანი ჩანს, პენტაკლების ათიანი, ეს არის უძრავი ქონების შეძენა, აი ძალიან წარმატებული არგანი, რომელიც ჯერ თქვენ არ იცით და აი ამას გიმზადებთ თქვენ სამყარონ. აგრეთვე მინდა გითხრათ, რომ თქვენი შეცდომების გამო ეხლა არის ისეთი პერიოდი, რომ აი როიტყვიან იმკით ამ შეცდომებს გესმით, ასე რომ ფრთხილად გადადგით ნაბიჯი. ფრთხილად გადადგით. და ნახეთ დღის გზაზე, დღის გზაზე კარგი ინფორმაცია. კარგი ინფორმაცია ფინანსებთან დაკავშირებით. ნახოთ როგორ გიმართლებთ თქვენ ფინანსებში. როგორ გიმართლებთ? თქვენ ხართ ქალბატონი, ხო? როგორ გიმართლებთ? ახლა ეს რა არის? ეს არის რვიანის ხმლები. რაღაც იცით რა არის? ახლა გამართლება აქ არაფერ შუაში არ არის, უბრალოდ რაღაცა თქვენ საქმიანობასთან დაკავშირებით, რაღაცა დაბნეული ხართ. არ იცით როგორ მოიქცეთ, რა მიმართულებას დაადგეთ. აბა ვნახოთ ეს კვანძი როგორ გაიხსნება და გამოსავალს როგორ ხედავს. გამოსავალს როგორ ხედავს? ქალის მხრიდან რაღაც ძალიან ისეთი დიპლომატიური, ძალიან ეშმაკური, ვიტყვენ მახე ჩანს ქალის მხრიდან, დიპლომატიური ეშმაკური მახე და ფრთხილად იყავით ამასთან დაკავშირებით. მომავალში თქვენი ფინანსები, თქვენი კარიერა, თქვენი ფინანსები, თქვენი კარიერა ჩანს ძალიან კმაყოფილება. შეიძლება თქვენი პარტნიორიც კი იყოს ამ თქვენ საქმიანობაში, მაგრამ გირჩევთ, რომ სამსახურეობრივ რომანს თავი არიდოთ, არ გირჩევთ. აქ ჩანს პიროვნება, რომელიც გვერდით გიდგათ და თითქოს ერთად გინდათ, რომ წამოიწყოთ რაღაცა საქმე. აბა რამდენად გაამართლებს ეს საქმე, ნახოთ. რამდენად გაამართლებს ეს საქმე, თქვენ წარმოიდგინეთ, ну რაღაცა პერიოდი იქნება ძალიან კარგად. რვიანის თასები. რვიანის თასები, ეს პიროვნება, ამ პიროვნებას გრძნობა გაუსწრება თქვენს მიმართ. მე ვამბობ, ესე იგი სამსახურეობრივი რომანი ჩანს აქ. პიროვნება, რომელსაც თქვენს მიმართ გრძნობა გაუჩნდება და თქვენს გადაწყვეტილებას ელოდება. მაგრამ თქვენ პირადში ძალიან კარგი ინფორმაცია მოგივიდათ. და ნახოთ, აბა ზოგადად, აი მომავალი როგორი მოიჩქარის თქვენკენ? როგორი მომავალი მოიჩქარის თქვენკენ? ეს არის ცხრიანის კვერთხები. იცით რა არის, როგორი სიტუაცია? თქვენ თუ არ აქტიურეთ, თქვენ თუ არ განძრიეთ ხელი, ციდან ბედნიერება არ ჩამოვარდება. რაღაც თქვენგან აქტივობა საჭირო, ძალიან ფრთხილი გონიურული ნაბიჯების გადადგმა საჭირო თქვენი მხრიდან და თქვენ გექნებათ აი ეს წარმატება. და ნახოთ, როგორ ხედავთ მთლიანობაში თქვენ, როგორ ხედავთ პირველ ვარიანტელებს, როგორ ხედავთ და აი ნახეთ, როგორ ხედავთ გამარჯვებულს. გამარჯვებულს ყველა საკითხში. უძრავი ქონება გინდათ, ფინანსები გინდათ, დაოჯახება გინდათ, კაცთან, მამაკაცთან, საკითხის მოგვარება, აი ყველაფერი. ეს არის მომავალი, რომელიც არის ჰარმონიზირებული თქვენს ცხოვრებაში. ეს არის პირველი ვარიანტის ინფორმაცია. მინდა გაჩვენოთ.
ფინალით. აი ესე გამოიყურება ეს ინფორმაცია. კაროლის მეფით დამთავრდა, აი რო იყვენ ეს მოასწავებს ბედნიერებას თქვენს მომავალს, ნათელი მომავალი, აი ასე რო ვთქვათ. შემდეგ მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის, აბა, რასაც უკავს გიმზადებთ სამყარო. რასაც უკავს გიმზადებთ სამყარო მეორე ვარიანტისთვის. როგორ ხედავს მეორე ვარიანტს? აბა, ნახოთ, როგორ ხედავს. ორი არკანი ამოვიდა. ნახეთ. ნახეთ. მეორე ვარიანტისთვის როგორი არკანები ამოვიდა? თქვენს ხელთ არის, აი რო იყვენ სადავეები. სადავეები თქვენს ხელთ არის, თქვენი ბედი, თქვენი ხელით შეგიძლიათ გამოჩარხოთ. და აბა ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ნაბიჯებს მომავალში. სასწაული არ არის. ათიანის თასები ამოვიდა. აქაც ამოვიდა თქვენი დაოჯახება. ჩანს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, რომელიც გიყურებთ, რომელსაც ყავხართ შეგულებული, რომელიც გითვალთვალებთ, გათვალიერებთ, გაგვერდებათ, სურს თქვენთან, თქვენი ერთგული მეგობარია, თქვენ სადარაჯოზე დგას. შემდეგ ნახოთ, აბა, ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ, ნახოთ. აი ნახეთ ამ პიროვნების გრძნობები. რატომ განიცდის ეს პიროვნება რაღაცას? ვიანის თასები. რაღაცას განიცდის ეს პიროვნება. მას გონია, რომ თქვენ არ გიყვართ, თქვენ არ მოგწონთ და განცდებშია. არ უნდა წასვლა ამ ურთიერთობიდან. აბა ვნახოთ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ამ ადამიანს უნდა თქვენთან დაოჯახება. აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ, აი. თქვენს გინდათ, მაგრამ რაღაცა პრობლემაა. აბა ვნახოთ, ის რაღაცა პრობლემა რა არის. ის რაღაცა პრობლემა რა არის. ეს არის ექვსიანის მონეტები. ეს არის ექვსიანის მონეტები და ეს ნიშნავს რაღაცა მადლი, რაღაცა ენერგეტიკული რაღაცა სისავსე, ენერგიების სისავსე. აი ამ კონკრეტულ სიტუაციაში. ეხლა ეს რო ყოფილიყო ფინანსურ თემაზე საუბარი, მაშინ ვიტყოდი, რომ ფინანსური მიმართულებით ძალიან კარგად წაგებათ მეთქი ცხოვრება. მაგრამ ეს ეხება პირად საკითხებს. ვნახოთ, აბა, რა ჩქარობს თქვენკენ. რა ჩქარობს თქვენკენ. ეს არის რვიანის ხმლების რვიანი. რატო ხართ ასეთ განცდებში, რაღაც ისეთ ჩიხში ხართ მოქცეული თითქოს, რომ არ იცით როგორ მოიქცეთ? რატო? აბა ამ სიტუაციაში როგორ გრძნობთ თავს? თქვენ გონიათ, რომ ეს ადამიანი გატყუებთ? ნახეთ, თქვენ გონიათ, რომ ეს ადამიანი გატყუებთ. აბა ამ ადამიანის გულწრფელობა ნახოთ. ამ ადამიანის გულწრფელობა ნახეთ. მეტი რა გააკეთოს? ეს ადამიანი გულწრფელია. ეს არის სერიოზული პიროვნება და არ არის ისე ახალგაზრდა რაღაცა პატარა ბიჭი, რომელსაც შეიძლება ადვილად რომ გაუნელდეს სიყვარული. აი ეს ადამიანი სანდოა, სანდოა ეს ადამიანი. შეგიძლიათ ენდოთ. კარგით, მოდით ნახოთ, ერთი წამით ამას გაჩვენებთ, სანამ გადავალ ფინანსებს ეს დავმალოთ, იმიტომ რომ არ გვინდა პროგრამაში შავი კარტები. ესეც არ გვინდა. აი ნახეთ, როგორ გამოიყურება თქვენი პროგრამა. მომავლის პროგრამა. შეგიძლიათ დაასკრინოთ, შეინახოთ. ეს არის გამართლება პირად ურთიერთობაში, ძალიან ძალიან კარგი გამართლება. ადამიანი, რომელსაც თქვენ გონიათ, რომ მატყუარაა და გატყუებთ და ასე შემდეგ, ეს სულაც არ არის ის მატყუარა ადამიანი, რომელიც თქვენ გონიათ. ეს არის სერიოზული პიროვნება. და შეგიძლიათ ენდოთ. შემდეგ ახლა ვნახოთ, აბა, მეორე ვარიანტისთვის ფინანსები, კარიერული და სამსახურეობრივი საკითხები. აბა ვნახოთ.
გამოიჩქარეს თქვენგან მომავლიდან ფინანსური თვალსაზრისით. როგორ ხედავს? როგორ ხედავს? ეს რა არის? რაღაცა პრობლემა ჩანს. ეს არის რვიანის კვერთხების რვიანი. კვერთხების რვიანი. იცით რაღაცა პრობლემა და თქვენ რაღაც გჭირდებათ მეტი ძალის ხმება, რომ გადალახოთ აი ეს პრობლემა. თუმცა გადალახვადია, ნამდვილად შეგიძლიათ თუ გადალახოთ, აბა ვნახოთ პერსპექტივა ამ პრობლემის გადალახვის, აი ნახეთ ამ პერსპექტივის, ამ პრობლემის გადალახვის პერსპექტივა არის ასეთი. გაძლიერებული ჩანხა, თქვენი ენერგია ჩანს აქ. ეს არის კვერთხების ათიანი. ან შეიძლება ამაკაცი დაგიდგეთ გვერდით. შეიძლება, იმიტომ რომ ზოგადად დათვის სიმბოლო არის მამაკაცი ტაროში, აი აქ ლენორმანში. შემდეგ უფრო მამაკაცი სიმბოლოა დათვი. ხო, შემდეგ ვნახოთ აბა როგორ ხედავს მომავალს. ზოგადად მომავალში თქვენ როგორ ხედავთ აბა? ზოგადად მომავალში თქვენ როგორ ხედავთ? თქვენ ხართ ძალიან მიზანდასახული ადამიანი, რასაც იტყვით იმას ასრულებთ, ძალიან მტკიცე ნაბიჯებს დგამთ და დარწმუნებული ხართ თქვენს თავში, თქვენი გადაწყვეტილების სისწორეში და აგრეთვე თქვენ გაქვთ ის ბერკეტები, ის სადავეები, რომელთაც თავისუფლად შეგიძლიათ, რომ აი მომავალი გაიკაფოთ. თავისუფლად შეგიძლიათ და ეს მომავალი არის ბედნიერების მომტანი და სინათლის მომტანი. აი როგორც რო იტყვიან ხოლმე გვირაბის ბოლოს ნათელი რო გამოჩნდება, აი ესე. ვნახოთ ახლა კიდევ რა დაგვრჩა, ახლა რა შეკითხვა. ახლა როგორ გხედავთ? ახლა ხართ რაღაცა დათრგუნული, რაღაცა ცოტა ვერ ხართ ხასიათზე, კი ბატონო, მაგრამ რაც თავარია, ეს წარსულში წავა, მაგრამ თქვენი მომავალი თქვენს მომავალს კარგად ხედავს. აი ამოდის აქ გზების გაყოფა, რაღაცა მიდის თქვენი ცხოვრებიდან, იცით? აი რაღაც ფინანსური თვალსაზრისით თითქოს რაღაცა ძველი, რომელმაც არ გაამართლა და აი ეს განახლება უნდა მოახდინოთ ახლა აი ამ თქვენი საქმიანობის და ეს თქვენზეა დამოკიდებული. თქვენ შეგიძლიათ ეს ახალი კრეატიული იდეები შეიტანოთ თქვენს საქმიანობაში და ვნახოთ ამ იდეების მერე როგორ ხედავთ თქვენ ტარო. აი ნახეთ როგორ ხედავთ ტარო თქვენ ამ იდეების მერე. გამარჯვებული, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ რაღაც მამაკაცის თანადგომა ჩანს აქ. მამაკაცის თანადგომა ჩანს აქ. თქვენ გაძლიერებული ხართ მამაკაცით, მე ესე ვფიქრობ. იცით რა არის პრინციპში? პირაცხოვრებაში ადამიანს რომ უმართლებს, ხო, ის ბედნიერება აისახება ფინანსურ სიტუაციაზედაც. ამიტომ აქ კიდევ ერთი საშიშროება, ხიბლში არ ჩავარდეთ. ეხლა უნდა შეინარჩუნოთ ეს, ხო? ეს ბედნიერება უნდა შეინარჩუნოთ ყველანაირად. აი ან უარყოფით არ განეს დავმალავ და აი ესენი შეგიძლიათ რომ დასკრინოთ და შეინახოთ როგორც პროგრამა თქვენთვის. აი დასკრინეთ და შეინახეთ. ამ პროგრამამ უნდა იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. კარგით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ და ალაიქეთ. ეს აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მადლობთ, რომ მიყურებდით, რომ მისმენდით, ვინც ახლა გამოიწერეთ ტაროს არხი, მათაც დიდი მადლობა და ვისაც გამოწერილი აქვს ტაროს არხი, მათაც დიდი მადლობა. ანუ ჩემს გამომწერებსაც და ვინც ახლა იწერს, აი მათაც დიდი მადლობა. ჩვენ უფრო თანდათანობით ბევრნი ვიქნებით და ღმერთმა ხელი მოგვიმართოს ამ მუშაობაში. ნუ პრინციპში იცით რა არის, ჩვენ არ უნდა გავასერიოზულოთ ეს რაც თავარია, ჩავთვალოთ ისე რომ თავი შევიქციეთ, ხო? იმიტომ რომ მაინც ჩვენ გვაქვს ჩვენი გონება, ჩვენი ინტუიცია, ყველაფერი, ხო? ინტუიცია, მესამე თვალი, ჰიპოფიზი, ბუნებამ ყველაფერი მოგცა ამისათვის, რომ სწორი ნაბიჯები გადავდგათ. და მთლიანად მაინც ტაროზე ნუ იქნებით დამოკიდებული. ნუ დაპროგრამდებით. ნუ მიიღეთ ეს რჩევა ტაროსგან, რაღაც ფრთხილად იყოთ და ვсё, მორჩა, მეტი არაფერი. ცხოვრებას ნუ ააგებთ თქვენ ტაროს ინფორმაციაზე. ყველას გვაქვს ჩვენი ცხოვრება და ჩვენ თვითონ ვქმნით ამ ცხოვრებას.
ასე რომ ჩემო კარგებო, დასასრულს მივახლო და ჩვენი ლენორმანის საჯარო გაშლა. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც გნებავთ. დავთქვათ თქვენთვის დრო და საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. ხო, აი ესე, მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ხოვნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.